უწმინდესისა და უმნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, ილია მეორის აღსაყდრებიდან 45 და დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო თარიღებისადმი მიძღვნილი შემეცნებითი ღონისძიებების ციკლი გრძელდება. ამჯერად შეხვედრა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში გაიმართა. საღამო წმინდა მიტროპოლიტ ნაზარი ლეჟავას ცხოვრებასა და მოწამეობრივ ღვაწლს მიეძღვნა. Შეხვედრა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორმა ირაკლი ბრაჭულმა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილემ, დეკანოზმა გურამ ჭარელაშვილმა გახსნეს. გამომსვლელებმა მსგავსი ღონისძიებების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ძალიან გვახარებს, რომ ამ ღონისძიებამ განვაინაცვლა ისეთ დაწესებულებებში, როგორიც არის სასწავლო დაწესებულება, უმაღლესი სასწავლო დაწესებულება და განსაკუთრებულად გძნობიარედ აღიქვავენ ახალგაზრდები იმ წმინდანთა ცხოვრებას, რომელიც მათთვის მაგალითი უნდა გახდეს. ჩვენი მიზანი არის, რომ რაღაცნაირად ამ ღონისძიებით შევაჩეროთ ცხოვრების ჩვეულებრივი დინება რაღაცნაირად ჭყალებში, რა თქმა უნდა, და მივცეთ საშუალება ახალგაზრდას ცოტათი მოიცალოს, დადგეს იმ რეალობის წინაშე, რა რეალობაც, რა ფასეულობათა სისტემაც შემოგვინახეს იმ ადამიანებმა, ვისთვის საღამოებსაც მართავთ. ჩაიხედონ იმ ეპოქაში, დადგნენ იმ გამოწვევების წინაშე და ვფიქრობთ, რომ ეს გამოწვევები დღესაც არანაკლებია, რაც ნაზარი ლეჟავას ეპოქაში იყო. ამიტომაც დიდი მნიშვნელობა აქვს რაღაცნაირად მოცლას ამ ღონისძიებისთვის, მთელი სული და გული ჩართვას ამ პროცესში და ძალიან სასიხარულოა, რომ დღეს ჩვენ ამის საშუალება გვეძლევა. ვიმედოვნებ, რომ ეს პროცესი გაგრძელდება სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში და ჩვენ შევძლებთ იმ ამოცანის შესრულებას, რასაც ჰქვია, ჩავახედოთ ადამიანები, განსაკუთრებულად ახალგაზრდები იმ ადამიანთა ცხოვრებაში, რომლებმაც ის ფასეულობათა სისტემა დატოვეს და შექმნეს, რომელსაც დღეს ჩვენ, ჩვენი ეკლესია, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი მედგრად ვიცავთ და ვცდილობთ, რომ გავყვეთ მათ კვალს. დღეს ჩვენს უნივერსიტეტში ტარდება წმინდა მიტროპოლიტ ნაზარისადმი მიძღვნილი მხატვრულ საგანმანათლებლო ღონისძიება და ეს ისეთი მოღვაწეა, რომლის გახსენებაც და რომლის ცხოვრების სახეში ჩახედვა ჩვენივე მორალური და სულიერი მდგომარეობის შესახებ გვაძლევს დიდ ინფორმაციას და ასეთი საგანმანათლებლო ღონისძიების შემდეგ ჩვენ მგონია, რომ ხვდებით ცოტათი უფრო უკეთესები, ვიდრე ვიყავით, ცოტათი უფრო ჭკვიანები, ვიდრე ვიყავით და ცოტათი უფრო სულიერად განათლებული, ვიდრე ვიყავით. უმაღლესი სასწავლებლის სივრცეში მსახიობების მონაწილეობით თეატრალიზებული წარმოდგენა შედგა. ღონისძიების მონაწილეებმა დამსწრე საზოგადოებას მიტროპოლიტ ნაზარის ცხოვრება ღვაწლი და მოწამეობრივი აღსასრული კიდევ ერთხელ შეახსენეს. საღამო საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელშეწყობითა და კულტურულ საგანმანათლებლო საზოგადოება იცანის ორგანიზებით შედგა. ღონისძიებას საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გალდავა, სხვა სასულიერო პირები, კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრ იცანის წარმომადგენლები, წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური და კულტურულ საგანმანათლებლო საზოგადოება იცანი ერთობლივად ახორციელებენ საღამოებს, რომელიც ეძღვნება პატრიარქის მოღვაწეობის პერიოდში შერაცხელ წმინდანებს. მნიშვნელოვანი არის ეს იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს სწორი წარმოდგენა, ვიზე გააკეთა პატრიარქმა აქცენტები, ვინ დაუყენა ერს, როგორც საგზაო ნიშნები, რა ცხოვრება წარმოაჩინა მათი წმინდანად შერაცხვით და ჩვენ ხედავთ, რომ წმინდანები, რომლებიც პატრიარქის ეპოქაში შეირაცხენ, ყველა არიან საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, საქართველოს ავტოკეფალიისათვის მებრძოლი ხალხი, მოწამეები იმისათვის, რომ ეკლესიის ღირსება შეენარჩუნებინა. ამ საღამოებში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არ არის მხოლოდ მონოლოგის სახით წარმოჩენილი წმინდანის ცხოვრება, არამედ აქ არის გარკვეული ელემენტები თეატრალიზებული. ვცდილობთ, რომ წმინდანის ერთი დღე წარმოვაჩინოთ საინტერესოდ მაყურებლისათვის. აქ არის მუსიკალური ელემენტები. მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმდენად რამდენადაც ძალიან ბევრი რამე გავიგე, არაერთ საღამოში მივიღე მონაწილეობა, გავეცანი წმინდანების ცხოვრებას და ჩემთვისაც იყო უცხო ეს ყველაფერი და ძალიან
sasi am numărul să aseti dăm să xure pe bici, dar ceva cuvântlit adam ienis ca iți nu fumat xure băs, că ca așa șoale băs arudinu es axal gazetau băs tu adam ienis vinți ariți mat ce sah. Să gama mie iți nu mitropolit nazar leja băs xure băs adam iș cuvânt, să xie bă manet la tăgua năxese școala perilat student a bici salien să interesai ca matul băs sabatrier ca aseti să interesavani este bici atunci ase omida matul băs student a bici saxelita tutuca aseti să interesavani este bici chatara bici. აღსანიშნავია, ახსენიშნა რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის საიუბილეო თარიღებისადმი მიძღვნილი შემეცნებითი საღამოების ციკლი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელშეწყობითა და კულტურულ საგანმანათლებლო საზოგადოება იცანის ორგანიზებით საგანმანათლებლო დაწესებულებებში მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება. Iraneli poetis Pirdousis nazarmoebis Shahnames sruli kartuli targmanis pirveli 4 tomi gamoitsa. Grebulis tsardgineba Tbilisis sakhmtsipo samkhatro akademiashi gaimarta. Aghnishnuli tsigni sakartvelos kulturis, sportisa da akhalgazrdobis saministros khelshetsqobit gamoitsa. Targmani tsnobili kartveli poetisa da mtargnelis Bela Shalvashvilis 50 tsliani tavdadebuli shromis shetegia. Shahname anu mepeta tsigni vrtseli legendarul mitologiuri da tsagmiro saraindo eposia, romelic 50-amde mepis tskhovrebaze mogvitkhrobs. Bela Shalvashvilma Shahnames targmna tavisi mastavloblis Vakhushti Kotetishvilis davalebit 1960 cels daiqo da 2016 cels dasrula. Saertot poeziis targmna da mitumete Shahnames targmna aris tavganzirva. Es tavganzirva me gamma cenina dobam romesa chemi lektorebi chemdami ichendnen madlobeli var qelasi khanda khala memashnia ro es chemi targmani ki arali vakhustis targmani magram ai tav doblobis garashi shemizliav tkva rom მე მართლა კარგად გამომივიდა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ქართული კულტურისათვის, არა მარტო ქართული და ირანული კულტურისათვის, არამედ ალბათ მთელი მსოფლიოსათვის, იმიტომ რომ ისეთ გიგანტს, როგორიც გახდა ფირდოუსი, შემატა მისი ნაწარმოებს, შემატა კიდევ ერთი მშვენიერი თარგმანი, წინვალი თარგმანი შემიძლია გითხრათ. Kalbatoni Bela Shalvashvilisa, ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, კოლოსალური შრომა არის მასში ჩადებული და ძალიან დიდი ხანი დაშიდა ამ ყველაფრის გაკეთებას. Kimes Khandar Zaman Afarin. Ამ წიგნის თარგმნისა და გამოცემის შედეგად შეიძლება ითქვას, რომ გაიხსნა კიდევ ერთი დამაკავშირებელი ხიდი ორ ქვეყანასა და ორ კულტურას შორის, რაც ქვეყნების ურთიერთობის განმტკიცებას შეუწყობს ხელს. Shahname არის მნიშვნელოვანი ლიტერატურული ძეგლი და ირანული პოეზიის ერთ-ერთი შედევრი, რომელიც მარადიულ ღირებულებებს ეხება. ამიტომაც ქართველი აუდიტორიისთვის მისი სრულყოფილი თარგმნის წარდგინება მკითხველს უფრო ახლოს გააცნობს ირანულ კულტურას. Engurheshi ციფრული მართვის დანერგვა იწყება. Აღნიშნული პროექტის პირველ ეტაპს ტენდერში გამარჯვებული ქართული კომპანია UGT ავსტრიელ სპეციალისტებთან ერთად ახორციელებს. Სწორედ ამ მიზნით უცხოელი ექსპერტები თაღოვანი კაშხლის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ და აქ არსებულ ნაგებობებს დეტალურად გაეცნენ. Მათ ორგანიზაციაში მოქმედი ინფორმაციული ტექნოლოგიების სისტემის დონის შესაფასებელი სამუშაოები ჩაატარეს. ციფრული მართველობის დანერგვისთვის საჭირო ტექნიკური დავალების გასაწერად ავსტრიელი ექსპერტების ძირითად ამოცანას ენგურჰესის საკონტროლო სისტემის შემოწმება და საოპერაციო სამსახურის წარმომადგენლებისგან დეტალური ინფორმაციის მიღება წარმოადგენს. Უცხოელი სპეციალისტები აფხაზეთის ტერიტორიაზე სოფელ საბერიოშიც იმყოფებოდნენ. Ავსტრიელი ექსპერტები ადგილზე განთავსებული ელექტრო და მექანიკური მოწყობილობების მუშაობის სპეციფიკას გაეცნენ. Გლობალურ სამყაროში ისე ვითარდება ციფრული ტექნოლოგიები, რომ ამით ვიადვილებთ მართვას და ყველა იმ რისკების გადაზღვა მოხდება, რაც შეიძლება ადამიანის ფაქტორზე იყოს დამოკიდებული. Plus ამას დაგეგმილი არის ენერგეტიკული ბიჟის გაშვება და რეფორმების ამ ნაწილისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ ივაჭრებს და რა სტრატეგი წავა კომპანია და მისი რისკები რაც შეიძლება იყოს, რომ ჩვენი მუშაობის შედეგად საწარმოს მეტი ბენეფიტები გაუჩნდეს და მეტი შემოსავალი მიიღოს და მათ შორის ის რისკები რაც
დაკავშირებული არის პროგნოზთან, ამინდის პროგნოზთან, ჰიდროლოგიასთან და საწარმო ტექნიკურ მდგომარეობასთან, ამ ციფრული მართველობით ეს ყველა რისკები იქნება გადაზღვეული. Თვითონ ადამიანურ ფაქტორზე კი ბევრი რამეა დამოკიდებული, მაგრამ ლოგიკა და თვითონ მართვა ის იქნება აწყობილი, რომ ეს ყველა რისკები იქნება გადაზღვეული თვითონ პროგრამულად. პირველ რიგში ეს არის ზოგადად IT-ს დონის შეფასება, ანუ ინფორმაციული ტექნოლოგიების დონის შეფასება ინგურეში, რა დონეზეა გამოყენებული, რა ტექნოლოგიებია, რამდენად პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, რა შესაძლებლობა გვაქვს იმისა, რომ გამოვიყენოთ თანამედროვე ტექნოლოგიები, რომ უფრო ეფექტური და ეფექტიანი გავხადოთ მართვა და შესაბამისად გავაუმჯობესოთ ამითი თვითონ წარმოების ხარისხი, ასე თქვა. Თუ იქნება თანამედროვე ტექნოლოგიები გამოყენებული და მონაცემების მიღება სხვადასხვა სენსორებიდან ეფექტურად სწრაფად მოხდება, შესაბამისად რეაგირების ხარისხი და დრო გაუმჯობესდება, რაც პირდაპირ ასახვას პოვებს მერე გამომუშავებაში. და რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი ანალიტიკაზე, ანუ ანალიტიკურ ნაწილზე, რაც მოგცემს საშუალებას გრძელვადიანად დავგეგმოთ, მაგალითად სარემონტო სამუშაოები, სწრაფად მივიღოთ ინფორმაცია სენსორებიდან, რამე პრობლემა ხო არ ჭირს, აქვს რომელიმე დანადგარს, მაგალითად. და გრძელვადიანი დაგეგმარება და ვინაიდან ენგური აპირებს ბაზარზე გასვლას, ამ შემთხვევაში ბირჟას გულისხმობ, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია დაგეგმის ნაწილი და ანალიტიკა. Rashid's IT თავის მნიშვნელოვან როლს ასრულებს. Our company is one of the very big ჰიდროელექტროსადგურებში მუშაობის გამოცდილების კუთხით ჩვენი ორგანიზაცია ევროპაში ერთ-ერთი წამყვანია. მოხარულები ვართ, რომ ენგურჰესის საოპერაციო ტექნოლოგიების შეფასების მიზნით სწორედ ჩვენ მოგვიწვიეს. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე ჩვენ უნდა გავცეთ რეკომენდაციები, რომლებიც ჰესის უფრო ეფექტური ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ მუშაობთ ქართულ კომპანია UGT-სთან ერთად, რომელთა მოწვევითაც აქ ვიმყოფებით. ამ ვიზიტის მიზანია საოპერაციო სისტემის პერსონალთან გასაუბრება, რათა მივიღოთ ყველა ის ინფორმაცია თუ ცოდნა, რაც სიტუაციის შეფასებისთვის გვჭირდება. აქ პირველად ვარ და ვხედავ, რომ ეს არის ძალიან დიდი საწარმო, რომელიც მონიტორინგის სისტემის სრულ პაკეტს მოითხოვს და ამ პროცესში ძალიან ბევრი ტექნიკური აღჭურვილობაა ჩართული. ნესტის შენობებში აქტუალური პრობლემაა და მისი გავრცელების პოტენციური მაჩვენებელი კლიმატური ზონების მიხედვით იცვლება. სპეციალისტთა მოსაზრებით, ნესტი და ობი წარმოადგენს ნაგებობის შიგნით არსებული ჰაერის უხარისხობის განმსაზღვრელ მნიშვნელოვან ფაქტორს, რაც დიდ გავლენას ახდენს მოსახლეობის ყველაზე მოწყვლადი ნაწილის ჯანმრთელობაზე. დახურულ სივრცეში ობისა და მისგან გამოწვეული ბიოლოგიური აგენტების ზრდა დამახასიათებელი ატრიბუტია საცხოვრებელი სახლებისთვის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აღინიშნება სინესტე და არის არასაკმარისი ვენტილაცია. სხვადასხვა კლიმატურ ზონაში ჩატარებული ეპიდემიოლოგიური კვლევების შედეგების მიხედვით, იმ ადამიანებს, რომლებიც სახლში დიდ დროს ატარებენ და ნესტიან გარემოში იმყოფებიან, აღინიშნებოდათ რესპირატორული სიმპტომები, ალერგიული დაავადებები, სასუნთქი სისტემის ინფექციები, ასთმა და იმუნოლოგიური რეაქციები. არსებობს კლინიკური მტკიცებულებები იმისა, რომ ოფსა და ნესტთან დაკავშირებული მიკროაგენტების ზემოქმედება ზრდის ისეთი იშვიათი დაავადებების რისკს, როგორიცაა ჰიპერსენსიტიური პნევმონია, ალერგიული ალვეოლიტი, ქრონიკული რინოსინუსიტი და ალერგიული სოკოვანი სინუსიტი. მცირე რაოდენობით ობისპორები უვნებელია, მაგრამ როდესაც ისინი ხვდებიან მათთვის ხელსაყრელ გარემოში, როგორიცაა ნესტიანი ადგილები, იწყება მათი გამრავლება. სხვადასხვა ზედაპირზე გაზრდილი სპორები ხვდებიან ჰაერში, საიდანაც რესპირატორული გზით ადამიანების ორგანიზმში აღწევენ. ეს კი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების რისკს ზრდის, განსაკუთრებით ობისადმი მგრძნობიარე ადამიანებში. ობის მიმართ სენსიტიური ჯგუფებია ჩვილები, ბავშვები, მოხუცები, დაქვეითებული იმუნური სისტემის მქონე ადამიანები, პაციენტები ფილტვის ქრონიკული დაავადებებით და პირები, რომელთაც ჩატარებული აქვთ ორგანოების ტრანსპლანტაცია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების მიხედვით, შენობის შიდა ზედაპირებზე მუდმივი ნესტი და მიკრობების ზრდა თავიდან უნდა იქნას აცილებული ან მინიმუმამდე დაყვანილი, რადგან მათ შეუძლიათ ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. სინესტისა და მიკრობების ზრდის ინდიკატორს წარმოადგენს კონდენსატის პროცენტული მაჩვენებელი შენობების ზედაპირზე.
ხილული ობი, სპეციფიკური სუნი და წყალგაყვანილობის დაზიანების ან გაჟონვის ნიშნები. Ამ შემთხვევაში რეკომენდაციები სხვადასხვა რეგიონისთვის კლიმატის მიხედვით განსხვავდება. Სპეციალისტების განმარტებით მგრძნობიარე ადამიანებმა თავი უნდა აარიდონ იმ ტერიტორიებს, სადაც მაღალია ობის გავრცელების რისკი. Თუ სახლში ობია, საჭიროა მისი გაწმენდა და გამომწვევი მიზეზების აღმოჩენა. წინააღმდეგ შემთხვევაში ის კვლავ წარმოიქმნება. Მყარი ზედაპირებიდან ობის მოშორება შედარებით მარტივია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ის ახალი გაჩენილია. Საჭიროა შენობას 24-დან 48 საათის განმავლობაში მოცილდეს ობი და სინესტისგან გაიწმინდოს. ხშირად უნდა გაიღოს კარები და ფანჯრები, გაკონტროლდეს ჰაერის ტენიანობა. Საჭიროა სავენტილაციო სისტემის, მათ შორის გამწოვი ვენტილაციის გამოყენება.